აღარ დაგვაყენეს მაგიტომაც. ხო, ზოგადად მაგისთვის აყენებენ ხოლმე, რომ აეროდინამიკამ კარგად იმუშავოს. ხო, თან გააკეთეს კოკპიტი. აი ეს კაფსულა რა, როგორც ისტრიბიტელებში, რო გამანადგურებლებში. ისე გავს. თვითმფრინავში, გამანადგურებელში, აი ეს კოკპიტი გააკეთეს, კაფსულასავით არის რა, შეკრული არის და მაგაზე არის დამონტაჟებული სახურავი. ვა, ეგ არ ვიცი. მაგაზეა მერე მიბმული წვრილიც, ძრავიც, კუდიც და ასე შემდეგ. ხო, ეს არ ვიცოდი. და ეგრე შეკრეს რა ეს ავტომობილი. მაგრამ დიზაინს რო დააკვირდი, ის აქვს რა, ანუ სახასიათო ავტომობილის დიზაინი არ არის, აი რაღაცნაირი. თან სხვათა შორის შენ რო იცოდე, კოკპიტის მერე აი სიდენიების უკან. ხო ის დამცავი ის ხო არის? ხო, სავარძლების უკან. ის დამცავი ის ხო არის? მაგის მერე ეგრევე ძრავი კი არ მოდის. აბა. ბაკები მოდის. ვა, ანუ ჯერ ბაკები. 100 ლიტრი არის ჯამში, ორი ბაკი არის აქეთ იქით ნაყენია რა. და ჯამში 100 ლიტრია და მერე არის უკვე ძრავი.